ეს ავიძაღლის იგავიროა. რუსთავში რა ვთქვათ, ისტორიულად ისედაც ყოველთვის რთულად მიმდინარეობდა ხოლმე არჩევნები. სხვა არჩევნებსაც თუ გადავავლებთ თვალს. რატომ არის ასე? ბევრი მიზეზი აქვს და ამ მიზეზებზე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ არა ის, რომ როგორც ბატონ კირკიტაძე ამბობს ხოლმე, რომ რუსთავი ნაცების ქალაქია. ესე ამბობს? თავის გუნდში. როგორ შეურაცხყოფას აყენებს ჩვენი ერთ. ხო, მე მინდა რომ აქაც ყველგან მოსახლეობასთანაც ვთქვა, რომ არც ნაცების ქალაქია, არც ოცნების ქალაქია, რუსთავი არის რუსთაველების ქალაქი. თვითონ არ არის რუსთაველი, ხო, ყველა მიცის და მის ისტორიასაც თუ გადავხედავთ, რა აკავშირებს რუსთავთან, ერთადერთ ხელ იყო გუბერნატორი. და ესეც, ხო, და ესეც არის არჩე, არ არის არჩევით, ხო, დანიშნეს და იყო გუბერნატორი. მას შემდეგ რამდენი არჩევნებიც იყო. ყველა არჩევნებში იბრძვის იმისთვის, რომ რუსთავში რაღაც თავისი პოზიციები გაიმყაროს. აგარ უკვე 2 წელია ჩემთან მარცხდება პირადად. ალბათ ეს მეორე ტური იქნება ისტორია, სადაც თავს დაანებებს რუსთავს, რუსთაველებს და იმ შეურაცხყოფებს, რომელსაც ამ საარჩევნო კამპანიის დროსაც კადრულობს, ჩემ და სამარცხვინოდ და ჩვენ და სამარცხვინოდ ყოველას, რომ ამის შესაძლებლობას კიდევ აძლევთ. მისი კამპანია, თუ თქვენ არ ვიცი, ადევნებდით თვალს, იყო აბსოლუტურ ტყუილზე, დემაგოგიაზე დაფუძნებული. მარტო ის რადღირს, როცა ქვაღორღიან დაქანებულ ფერდობებიან, გორაკებიან ადგილზე პირდებოდა განთავსებას რუსთაველებს, ანუ თქვენს გვერდით ხომ არის იაღუჯას პოლიგონი, ხო? იქ ხო არის რელიეფი ძალიან რთული. და ამბობს რომ თითქოს აი ძალიან თაზ შკლდეზე მაგ დაგეკულად მისცემს სახლების აშენების უფლებას. აი მეც მინდა რა რამდენიმე სიტყვა თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით, იმის მიუხედავად რომ არჩევნების დროს ჩემი მთავარი მიზანი როგორც ადამიანის, ვინც არჩევნებში იღებს მონაწილეობას, როგორც რუსთაველის, პოლიტიკაში ახლად შემოსული ადამიანის მიზანი იყო გამარჯვება, ხა რა თუნდა ამას ლაპარაკეთ საერთოდ ესია. მაგრამ წინა არჩევნებზეც და ამ არჩევნებზეც ყველაფერს ვაკეთებდი, რომ თვითონ საარჩევნო კამპანიაც ხო უნდა მიხვდეთ და მოსახლეობასაც ხო უნდა შევთავაზოთ რაღაცა ახალი. ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებია უნდა ვესაუბროთ. ლიფტებზე, სადარბაზოებზე, ქალაქის ურბანულ განვითარებაზე, ტექნიკურ წყალზე, იმ საკითხებზე, რასაც ადგილობრივი თვითმართველობა აგვარებს. საპრეზიდენტო, საპარლამენტო არჩევნებია, უნდა ვესაუბროთ იმ საკანონმდებლო ცვლილებებზე, მაგალითად, რაც ჭირდებოდა რუსთავს ატმოსფერული ჰაერის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. ორი არჩევნები იყო, აი ხე უცხოთ, რომ გადავაულოთ თვალი. ორივე არჩევნებზე ადამიანი ჩამოვიდა რუსთავში, გადათვალა რამდენ ადამიანს აქვს ავტოფარეხი დასაკანონებელი. მერე თქვა რომ აი ავტოფარეხი აქვს 8000 ადამიანს პირობით და დაახლოებით ეს ციფრია რუსთავში, იცით ხო, ძველი ჩვენი 90-იანი პერიოდების წლებიდან მოყოლებული, ნუ ვიღაცას გარეთ გაჩერების ეშინოდა და ეს ავტოფარეხები აშენდა და გვაქვს და არც არავინ ანგრევს და არც არავინ ხელს არ კიდებს, მაგრამ აი ეს დაკანონების თემა ძალიან აქტუალურია, აი რას არიგებს? რა? სერტიფიკატი. სერტიფიკატი, რომელსაც აქვს ნომერი, აი კარგად დაგეგმილი ტყუილია, მიდიან მოსახლეობასთან და აქ წერია ის თქვენ რაზეც საუბრობდით, 600 კვადრატული მეტრი მიწა, 900 თუ თქვათ 3-ზე ან მეტი ოჯახის წევრია ოჯახში. ოღონდ მიწაი როგორ? აი რა ღირს ახლა ეს, ხო, თქვენც ხო იცით, მანაც იცის, რომ ამისი ღირებულება არის 2 თეთრი. 2 თეთრზე იქით მისი დაპირება არ ცდება. საპარლამენტო არჩევნებზეც ჰქონდა იგივე და დღესაც იმეორებს იგივეს და ამით ალბათ შეურაცხყოფასაც გვაყენებს რუსთაველებს. მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში ჩემს გუნდთან ერთად დავდიოდით შეხვედრებზე მოსახლეობასთან, დავსხედით. შალვა, დაახლოებით 2 თვე უწერდით ქალაქის განვითარების კონცეფციას. რა უნდა შეგვეთავაზებია ჩვენ გუნდს, ჩვენი მოსახლეობისთვის და რა იქნებოდა ძირითადი თემები, რაზეც ვისაუბრებდით? ლეპტოპი გაუშვით. აი ეს არის ის იმედის სიუჟეტიდან არის კადრები, სადაც კარგად არის ნაჩვენები თუ რა რელი, აი ეს არის ეს რელიეფი. ჩვენ რა დავიწყეთ ამაზე საუბარი, სხვა გზა არ ქონდა, რაღაცა უნდა ეთქვა. კირკიტაძეს თავაზობს აი ამ თაზე, მაგალითად ხრიოგზე, იმდენად შეურაცხყოფას აყენებს რუსთაველებს, რომ ჯიხვები გონია თუ რა არის აქ, ვინ უნდა იცხოვროს ახლა, ხო ხვდებით რა? აი აქ თავაზობ მიზებს, აი აქ, აი აქ. რომელსაც აქვს ნახევარზე მეც საძოვრის სტატუსი აქვს და
ჩვენ რომ დავიწყეთ ამაზე საუბარი და ვთქვით რომ აი ეს არის ორთეთრიანი დაპირება, როგორც მათი პოლიტიკა. არავინ არ წავა იქ, როგორ შეიძლება. უკვე დაიწყო რომ ადგილზე მიდის და ნახავს რომ აი ამ მინდორველებს რომ გადააულებთ თვალს, აქ გადმოგეცემათ საჩუქრად. სამართლიანი. ანუ ეს არის კლასიკური პოპულიზმისა და ნორმის ბძოლა, ხო? მაგრამ ესეთი კამპანია მარტო რუსთავში ხო არის, ხო? ეს ხო მეთოდია ნაცების, ჩვენ ხო ვიცით ეს, რომ ხო, მაგრამ ხო უნდა შევცვალოთ. ზღარ გადასული. უნდა შევცვალოთ ადამიანებს, ხო უნდა ვესაუბროთ იმაზე, რაც რეალურად აინტერესებთ. კი, მაგრამ რა აღმოჩნდა უყურეთ, რომ მოწყვლადი არის ხალხი. მოწყვლადია ამ ნაცმედიებმა იმდენი გააკეთეს, რომ შენს პოზიტიურ სწორ მესიჯებს მოდის ეს აბსოლუტურად ველური უხეში ზე პოპულიストური ძალა და პირდაპირ აი ფარავს რა. Ну, ყველა ვარიანტი არა, მაგრამ რა უნდა დაუპირისპირდეს ამას? ალბათ ისე. მაგრამ ნახევარზე მეც ხო ვანახეთ, რომ ქალაქის ეკონომიკური განვითარება, გაძლიერება, ახალი პოტენციალის აღმოჩენა ავტოფარეხებზე არ გადის. რა თქმა უნდა. არც ამ წერვალებზე გადის. თუ არ ვიცი რა, რა დავარქვა, ხევებზე არ გადის. რუსთავს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი განვითარდეს ეკონომიკურად. აღმოჩნდეს ახალი შესაძლებლობები, სპორტის მიმართულებით გინდათ, კულტურა და იცით თეატრი რუსთავის ძალიან ცნობილი იყო და თბილისიდან ჩამოდიოდნენ ხალხი. აქვს ბევრი შესაძლებლობა იმის, რომ იყოს საინტერესო ქალაქი, იყოს კომფორტული ქალაქი მათთვის, ვინც ცხოვრობენ, იყოს უსაფრთხო და არ ქონდეს ავარიული შენობები, ავარიული ლიფტები. ამაზე ვესაუბრებოდით. მე როდესაც საუბრობდი ქალაქის გენერალური გეგმის განახლებაზე, რომელიც აუცილებელია, რომ ქალაქის ახალი პოტენციალი დავინახოთ, ეს ადამიანი აი ამით დადიოდა. და დღეს რასაკეთებენ? აი აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ მოსახლეობაც მეორე ტურში კიდევ ახალი სტრატეგიები დაამატეს. მაგალითად, აქვთ ბაზები, ვინც სარგებლობენ უფასო სასადილოებით, ბენეფიციარების. ურეკავენ და უვნებიან, რომ იცით, ნინო რო გამოიმარჯვებს, იგეგმება უფასო სასადილოების დახურვა და ისი სახელით ეუნები. კირკიტაძის სახელით გეუბნებითო? ურეკავენ ამ მოქალაქეებს, ხო? კი, ზუსტად იმ ადამიანებს, ვისთვისაც უფასო სასადილო და ის სადაც ბოლო ლუკმას იღებს და მისთვის ის არის ძალიან მეტი, ურეკავენ და უნებია, რომ აღარ იქნება ეს სერვისი მუნიციპალური. დაშინება მიმდინარეობს მერიაში, მერიის შეპესეებში, აიპებში, საკრებულოში, რომ მოვა და გაგათავისუფლებთ. ბიზნესთან მიდიან და უნებია, რომ ხო არ დაგავიწყდათ როგორ და ჩვენ ვიმახსოვრებთ, ვინ რას გააკეთებთ და ამის მიხედვით მივიღებთ გადაწყვეტილებას. ანუ ჯერ არ გაუმარჯვიათ და ვერც გაიმარჯვებენ ვერასდროს და ისევი მეთოდებით აგრძელებენ რა მეთოდებით მათი ბუნებრივი მდგომარეობა. ხო არაფერი არ შეცვლილა, ხო? ისევ ორთეთრიანი დაპირებები და ისევ რეალურად ის დაშინების პოლიტიკა რაც აქვთ. რას უპირისპირებთ? ერთიც უნდა ვთქვა და ვიცი რომ ანალიზ აკეთებთ ხოლმე და ძალიან საინტერესოა რა. კირკიტაძეს პარტიასთან შედარებით აქვს განსხვავება, ანუ მიღებულ ხმებში და რატომ ხდება ეხა ეს? განსხვავება? ვითომ გაერთი, კი, სასარგებლო. ვითომ ხო რუსთავში გაერთიანებული ოპოზიციური კანდიდატი ყავს, რაც არ არსებობს. გაერთიანებული არის, როდესაც სამთავრობო კანდიდატია და მთლიანი ოპოზიციის, ანუ ორი კანდიდატი. ექვსი კანდიდატი ვართ რუსთავში, ხო, გამორიცხულია რა კანდიდატებზე საუბარი. ვიცით როგორ. აი ხო იცის, თქვათ, კარგად გამოცდილი აქვს საკუთრების მითვისება. ეს ადამიანი ყოველ დღე ტელევიზია დადის პროცენტებით, პროცენტები აქვს მითვისებული და გეტყვით როგორ. ერთი რომ მთლიანი ოპოზიციის, აი სხვა კანდიდატების პროცენტებით და ამბობს რომ აი ჩვენ გავიმარჯვეთ რუსთავში და ავიღეთ უმრავლესობა. საერთო ჯამში. საერთო ჯამში. გახარიასაც თვითონ ითვლის, ხო? ყველას თვითონ ითვლის და ამ ადამიანების შრომას არაფერს არაფრთ არ აგდებს რა. ეს ორი დიდი დიაგრამა აქვს. უმრავლესობა არის ოპოზიციური და ლაცაბიძეს აქვს რაღაცა უმცირესობა, ნუ სისულელე. მეორე, ვითომ გაერთიანდნენ ლელომ გირჩმა და რამდენიმე პარტიამ, თქვა რომ ჩვენ გაერთიანებულ კანდიდატს დაუჭერთ ხარს. როდესაც მიდიოდა უბნებზე რა მოხდა? მიდიოდა ლელო სამომრჩეველი, პატიასთან აძლევდა თავის პარტიას და აძლევდა მერობის კანდიდატად დავით კირკიტაძეს ხმას, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის წევრი, როდესაც მიდიოდა და მათი მხარდამჭერი აძლევდა დავით კირკიტაძეს ხარს უჭერდა, მაგრამ ლელოს და სხვა იმ პარტიებს, რომლებიც შესულები იყვნენ, ყველა დარჩა გარეთ. რა თქმა უნდა. და მან სწორედ ამ მისი პოლიტიკური, არ ვიცი, პოლიტიკ, ხო, აი ეს შედეგი დადო სწორედ ამის